მერისაგან შარშან მიღებული დაპირების შესრულებას რაიმატოვის ასოლნომერში მცხოვრები ოთხსულიანი ოჯახი დღემდე ელოდება. საცხოვრებელ კორპუსში შარშან მომხდარი მიწისძვრის შემდეგ მდგომარეობა კიდევ უფრო გართულდა. აქ მცხოვრებთა თქმით დაბზარულია კედლები, სადარბაზოები, გადახრილია იატაკი. სახლის საყრდენი კედელი კი იმდენად მორკვეულია, რომ ხელის შეხებითაც მოძრაობს. ოჯახებმა მერისაგან ერთი წლის წინ პირობა მიიღეს, რომ მათ სახლს ლითონის კონსტრუქციით გაამაგრებდნენ, თუმცა დანაპირები დღემდე არ შესრულებულა. კორპუსში მცხოვრებთა განცხადებით სახლი იმდენად ავარიულია, რომ იგი გამაგრებას აღარ ექვემდებარება. შესაბამისად, თვითმმართველობის ორგანოს შენობის მობინადრები ბინის საკმაყოფილებას სთხოვენ. როგორ განკარგავს მერია მერის სარეზერვო ფონდს და საბინაო ფონდს თემასთან დაკავშირებით დეტალები იხლეთ მომდევნო გამოშვებაში. სახლი იმდენად ავარიულია, რომ ღამის აკატარება გვეშინია. ცეტლოვან ბავშვებს ჩემთან ვეღარ ვტოვებ. წვიმის დროს ოთახში ბზარებიდან წყალი შემოდის. მიწისძვრისა და გვერდით კორპუსში მომხდარი აფეთქების შედეგად დაზიანდა ფანჯრებიც. მერიამ კი საკუთარ თავზე მათი შეკეთება არ აიღო. ვითხოვ მერიამ ერთ ოთახიანი ბინით დაგვაკმაყოფილოს.